Amerikeli diplomati, რომელიც საქართველოში სირიისა და ეგვიპტის სცენარების გამეორების საფრთხეზე საუბრობს, გაეროს გენერალური ასამბლეის ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა და საქართველოს მეგობართა ჯგუფის დამფუძნებელმა ექსკლუზიური ინტერვიუ გაზეთ კვირის პალიტრას მისცა. Amerikeli ხალხი მზად არის მხარი დაუჭიროს საქართველოს ქართველ ხალხს დემოკრატიის დამკვიდრებისთვის ბრძოლაში, თუმცა საქართველოში მიმდინარე მოვლენები დამშვიდების საფუძველს არ იძლევა, აცხადებს რესპონდენტი. როგორც ის ამბობს, იმის ხალხის გათავისუფლება სამსახურებიდან იმის გამო, რომ მათი შვილები ან ისინი თავად გამოხატავენ სიმპათიას რომელიმე პოლიტიკური ძალის მიმართ, მარწმუნებს, რომ მთავრობა პოლიტიკურად მოტივირებულ მოქალაქეებს დევნის. ეს მძიმე ფაქტია იმ ხელისუფლებისთვის, რომელიც დემოკრატიული ღირებულებების მიმდევრად აცხადებს თავს. როდესაც ვითარება იქამდე მიდის, რომ შეიძლება სისხლი დაიღვაროს, ჩვენი მოვალეობა ჩავერიოთ და გადავარჩინოთ ქვეყანა უბედურებას. თავს მოვალედ მივიჩნევ გავაკეთო ყველაფერი იმისთვის, რომ საქართველოში არ განმეორდეს ეგვიპტე. ყველაფერს გავაკეთებ, რომ ქართულმა ხალხმა აიცილოს თავიდან სისხლის ხვრა. საქართველო წინა საარჩევნო სამზადისში ჩაფლულ ქვეყანას არაფრით ჰგავს. ისეთი შთაბეჭდილება მექნება, რომ ქვეყანა ახლა ბრძოლის ველია, მთავრობა კი ისე იქცევა, თითქოს არჩევნებისთვის კი არა, ხალხთან ომისთვის ემზადება, ამბობს იუჯინ პურსო გაზეთ კვირის პალიტრისთვის მიცემულ ინტერვიუში.